ბოლო წლებია ხელისუფლებამ საკუთარი სადამსჯელო რაზმები მშვიდობიან მოქალაქეებზე გამოწრთო. როგორ ისოლონ სწორად რეზინის ტყუები, ცრემლსადენი ყუმბარები და როგორ გამოიყენონ წყლის ჭავლი როგორც სადამსჯელო მათრახი. ბოლო წლებია ხელისუფლება და ძალოვანი უწყება ცივილიზებულ სამყაროს აჩვენებს, როგორ უნდა დაშალო აქცია ყველა საერთაშორისო ნორმისა და სტანდარტის დარღვევით. და თითქოს შევეჩვიეთ, რომ ამის გამო არავინ ისჯება. 2019 წლის ივნისში, როდესაც რუსთაველის გამზირზე სპეციალური დანიშნულების რაზმები გამოჩნდნენ, ვფიქრობდი, რომ ქართული ოცნების ხელისუფალი შეცდომას არ გაიმეორებდა და დაშლა, თუ ამისი საჭიროება დადგებოდა, არ იქნებოდა სასტიკი. მაგრამ ერთია მე რას ვფიქრობდა, მეორეა რას ფიქრობს მილიარდერი. თბილისის მთაზე მცხოვრები, მთავრობის არაოფიციალური მართველი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ყველაფრის ოსტატია, მანიც ის პოლიტიკა უფრო უკეთ, ვიდრე ბერძენმა ისტორიკოსებმა იციან. ის ბიზნესის კეთების ოსტატიცაა, დაშლა დარბევის, არჩევნების ჩატარებისა და ფანტასტიკურად ფლობს ზოოლოგიას, ბოტანიკასა და მათემატიკას. 8 წელია ვუცხერთ და ვუსმენთ მინისტრებს, რომელთა საჯარო საუბრის ქვეტექსტებში თუ არა პირდაპირ იგრძნობა, რომ ისინი ვერ არიან გადაწყვეტილების მიმღებები. ამიტომაც ყველა კანონგარეშე ქმედების უკან, ირიბაც თუ პირდაპირ, საზოგადოება ბიძინა ივანიშვილის მოიაზრებს. რადგან დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ მასთან შეუთანხმებლად ნაბიჯს მისი მთავრობიდან ვერა ვინ გადადგამს. გასულ კვირას კიდევ ერთხელ გვიჩვენეს დასჯისა და კანონიდან გასვლის კლასიკური მაგალითი. წყლის მათრახით დასჯა ცესკოსთან, უწყებასთან, რომელმაც 3700 ოქმიდან 920 არასწორად დათვალა, რომელმაც უბნებზე დანიშნა ისეთი თავმჯდომარეები ვისი ხელითაც ყველაფერი ისე არია, რომ მოქმების შესწორებებშიც კი ბალანსი მაინც ვერ ჯდება. ცესკოსთან განვითარებული სადამსჯელო ოპერაციის მომდევნო დღეს ხელისუფლებამ პანდემიის გავრცელების მოტივით გადაწყვიტა და გამოაცხადა კომენდანტის საათი, საღამოს 10 საათიდან დილის 5 საათამდე გარეთ გასვლა 2000 ლარი ღირს. არა და ღამის 10 საათზე ისედაც არაფერი მუშაობდა. გარეთ გასვლა მხოლოდ პროტესტისთვის თუ მოგინდებოდა ადამიანს. ამიტომ ჩდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ არჩევნების ასეთი შედეგის შემდეგ ხელისუფალს ყველაზე მეტად გარეთ ხალხის გასვლისა და პროტესტის ამ ფორმის ეშინია. სწორედ ამიტომ ის ყველაზე კრიზისულ და რთულ მომენტებში თავის გადარჩენასა და სტატუსის შენარჩუნებას ახერხებს ძალის დემონსტრირებით. სამწუხაროდ ხელისუფლებამ საზოგადოება დაყო მათიანებად და ოპოზიციად. ის ხალხს არ ელაპარაკება, მხოლოდ ურტყამს, ესვრის და ირაკლი კობახიძის პირით ლანძღავს და ემუქრება.